Brundebit, pirdapir etershi, ჩვენი თემა განათლება, რა პრობლემებს აწყდებიან მასწავლებლები, როდესაც ისინი შედიან სასკოლო ოთახში და რა საიდან იღებს ის პრობლემები სათავეს, რომელიც მათ აქვს ამ თემაზე ყავს სტუმრების სტუდიაში, იმედია უკვე გვიყურებთ რეკლამამდელ გადაცემის ნაწილსაც, მაგრამ ეხლა მინდა ჩავთო ლალი ჯაყელი, რომლის ინტერვიუ იყო მართლა ძალიან საინტერესო ბათუმელებთან. ქალბატონ ლალი, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. არა გვაქვს ბევრი დრო, ამიტომ მე მინდა, რომ აი კონცენტრირებულად, რაც ამ ინტერვიუში იყო, ეხლა კონცენტრირებულად მოგვიყვეთ, რა პრობლემებია განათლების სისტემაში, მათ შორის მათემატიკის, ფიზიკის და სხვა საბუნებისმეტყველო საგნების სწავლებაში. საიდან იღებს სათავეს ამ პრობლემები, ეს პრობლემები, და გადაჭრადია თუ არა ისინი ჩვენს მდგომარეობაში? Ех, მოგესალმებით, მივესალმები სტუმრებს. განათლების სისტემაში პრობლემები, რა თქმა უნდა, დიდია. Საერთოდ ყველაფერი განპირობებულია, რა თქმა უნდა, ჩვენი სოციალური, ეკონომიური თუ ასე შემდეგ მდგომარეობიდან გამომდინარე. პრობლემები მე ან მე რა პრობლემას ვაწყობ? ხო, როგორც მათემატიკის მასწავლებელი. Როგორც მათემატიკის მასწავლებელი. განსაკუთრებულ პრობლემებს ვაწყდები ბავშვებთან, აბიტურიენტებთან, რომლებიც უკვე 17-18 წლისანი არიან. ეს არის კითხვის უნარების. ანუ ამოცანიდან აზრი ვერ გამოაქვთ, კი? კი. თანადოდ არ აქვს ჩამოყალიბებული კითხვის უნარები. მათემატიკის სწავლება არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ ბავშვებს ერთი კონკრეტული მიმართულებით. მათემატიკის სწავლებისთვის მთავარი და ხელშემწყობია პირველ რიგში კითხვის უნარები და რა თქმა უნდა ლოგიკურ მათემატიკური უნარჩვევები. მე ამაზე ვისაუბრებ ბათუმელებთან ინტერვიუშიც. სასკოლო სახელმძღვანელოები სასკოლო სივრცეში ლოგიკურ მათემატიკური უნარჩვევების ჩამოყალიბების საშუალებას არ იძლევა. უფრო მეტი გვაქვს სამუშაო ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა სახელმძღვანელოების შედგენისას გათვალისწინებული უნდა იყოს საგნობრივი კავშირები. აი მაგალითად, მოსწავლე ფიზიკაში იწყებს ვექტორული სიდიდეების სწავლას, როცა მათემატიკაში ვექტორული სიდიდეები არ აქვს ნასწავლი. საერთოდ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ რაღაც საკითხების გაზეპირების, ყოველთვის მისის შედეგობრივად უნდა ისწავლოს მოსწავლემ. აი აქედან მოდის სწორედ ინტერესი. მე ბათუმის აკადემიურ გიმნაზიაში ვსწავლობდი, 90-იან წლებში დავასრულე და ზუსტად კითხვა რატომით იწყებოდა ჩემი პედაგოგების, ახლა ბატონ მარეზომიცის აფხაზავამ ჰქონდა შეხება ბათუმის აკადემიურ გიმნაზიასთან, კითხვა რატომით იწყებოდა ყველა გაკვეთილი. 90-იან წლებში მოახერხეს იმ პედაგოგებმა, რომ ჩვენთვის მოეცათ პირველ რიგში გაეგუებინათ ინტერესი ნებისმიერი საგნისადმი და მოეცათ სათანადო უნარჩვევები, რომლებიც ჩვენ შემდგომ რეალიზებაში სოციუმთან იქნება თუ ასე შემდეგ რეალიზებაში დაგვეხმარა. ჩვენ მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, არის აღვზარდოთ კი ბატონო პიროვნება, მოქალაქე, სოციუმის სრულფასოვანი წევრი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პრობლემაა სათავეს, რა თქმა უნდა, დაწყებითი განათლებიდანაც იღებს. ცოტა სწრაფად მინდა რომ ჩავედიო ყველაფერში. კი, რა თქმა უნდა, ჩატარდა და ძალიან ბევრი გადამზადება გაიარეს პედაგოგებმა, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს როგორ. როცა ტრენინგ კურსებს გაივლიან პედაგოგები, მე ვთვლი, რომ განათლების სამინისტრო უნდა გაყვეს საკლასო სივრცეში და უნდა ნახოს, შეამოწმოს, რამდენად სწორად ინერგება ეს ყველაფერი. ამავდროულად ისიც არის, ახლა ბევრი პრობლემაა. ჩვენ პედაგოგები ერთად უნდა დავსხდეთ თითოეული მოსწავლის საჭიროებაზე, ერთად უნდა ვისაუბროთ, მაგრამ რა ხდება? პედაგოგი გარბის, როგორც კი სასწავლო საათები დასრულდება, სამუშაო საათი დასრულდება, გარბის პედაგოგი, იმიტომ რომ მას არ აქვს იმის თუნდაც ფუფუნება. ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა ორ სკოლაში მუშაობს, გადაღლილი, გადაქანცული მეორე სკოლაში, ერთი სკოლიდან მეორეში. მე არ ვარ ორ სკოლაში მუშაობის წინააღმდეგი. უფრო კარგი იქნება თუ პედაგოგს სათანადო დაფასება იქნება. აი ჩვენ რომ უყურებთ მაგალითად ფინეთის სკოლებს, თუნდაც სინგაპური, იქ პირველი რაც ხაზგასმით არის, პედაგოგის პროფესია არის დაფასება.
Vedeți, arunda uțeu de sor scola și sauleba, arunda uțeu de saga cu tilo procesis șemnic ca ceva, tundeți repetitorat, meți repetitorivar, da, arunda cu uțeu de sor scola peri, vedeți, tot am uitat, da, face boli unda e ospir, golorici, mesia marit. Iți trebuie arăt să ceva bari universității, ce tăi ce v-am văbdi rom, ai pedagogii urzeu să avut. Îmi tăm rom, în periodistuis, e grețo de bulat, are o prestijului, da ușat ma gram misia, ma i tu am văbdi rom, var pedagogii. Da, minde da orice pedagogat, aram folot să agnis ma sau leblat. Cum putea vii, ramdeni problema e cu teba. Tunde ta mă gide buleba. Scola, rogor ce agriși de arăs, șobeli, ola, Mosavle, ეს same uli, cargat unda e os șegrule. Și o bos radam o ghide buleba. Și uli robotski, zina, de copa sa, scute, bat sa spolusi, ce și an, și obeli arat de sima strom, dau șot, tavad gadala hoz, ese terferti didi problema, im tam rog, arar e și ce uli dau șot, can s-o avut situație și reagire, baș ce uli mosavle, bi tavad gadala hoz, ese problema, sa strabot mi-ar veni nefti repetitori, tam vizet am vizet așa oleba. Și am dubrat teba, umete stila repetitori, Musavles, ucers tavalebas, imitam rom, spada, spas colis, pevri musavle, uziști cu și da, spana irat, era hehep, musavle, ucers am tavalebas, davalebas, ca zic, zic, ebuli, ucam cu niște, în interviu și magram, kit, ca să rom, ucam, perg, pasu, hop, se mi-a dat. Dar, momentana, e srocela, pare că, uite, kit, ca să erat om. Am verg pasu, hop, în musavle, pe da, am să aflu, tavi si ahsna, dar are se ahsna, ho. Ro aragut gazrebuli, argat, aragut gazrebuli, ragzebit mi-vidnen, amut sani sa amuxnam de am șem tăvași, ho? Ia, aragut argat gazrebuli, asta e aragut argat, aragut argat gamum șavebuli, is un arciobebi, es hom, etapă privat unda muhtes, me mahal ca sepșu asta, hom, es etapă privat unda muhtes, sulabă, matematica, tormetic el, uite-o mi s-a vlebarom, tormetic el, zgan maluba și unda vitar de butes, da, tormetic el, zgan maluba și unda echoudes, goneba, microscheme bișe mușave, baz, raris matematicis s-a vlebam, tavare, musavlis, vas avut, rapat. Da, velaze optimal, uriga, da, scot emil de bis mire, ba, nu, es un arciobebi gamu vumșaut. Dar o să o am câteva zrat, om dau șoat, arat pasuhe, tu și câteva bit mir, am rat cum am dat stilul, om tu s-a folosit pe cel mic, am ce câteva bit s-a organizat cu tine, am de magram. Carde am zis, arat folot câteva ucit, ucit țerat. Ucit stresul situație și s-a putut să-l nici realizeba, ucit druis, sorat ganațileba. Meu picro cum scole și camuți de vi unde da vondes. Auțile la timit o musavle pirvel camuț da ze erunul camuț da ze iarul na cartilutes. Hal me fizica matematic cu scole și nu șau de ce în guaps cu izebi, sa camuț de utar și utar at musavle, bastavlit drois orat martvaz, tundat musavle am dat gens misi gomareoba da ușat congratuli sa ghitri gaviere. Hom sadaris es musavle, tuiton sadaris, da kide vraci de bainus cu strom, da ușat moim zadu samumalot rat competenție bi da condes patra ra ahali unor ceva unde se ide sau mama vali cu existuiți da ușurat un etesișe de gebi a ceva es unda ipos cu la școală și cam ce trebuie unda ipos au ucile blat cu la școală și imi tamam merot sau salut de școală spus au levi gabi celița ce pot cer cu itar de voda cam ce da es iho pirueli rasa tu salut de tiho radcma unde ceveni tsodnis Stresul nu gomare, și cam îți da mai stres, e magram. Îți trage, ce ne-a făcut după sore, dar mă sară, și ce eu. Stresul situație și srapat reagireba, s-a cu tare ce odnis realizeba, dau șoate. Unde da vrum de școală și cam îți debi, s-a atestat, o cam îți debi, da, aram holo s-a atestat, o cam îți debi. Holoț le urat, mă să avem, unde ce a apărut, cam îți da, e mi spus rom, ne-a dau șoate. Pirul reși, când s-a spus, tuiton s-a daris. Ținat el tan ședare, bit, ramdinat mua herha, insula, ramdinat mua herha, da ușa tu, etes ședec ze misula. Dacă ce rog, pineți scole, tan dacă ce rebit, sau rog, pineți scole, pineți scole și rogor teba. Și mă sable, pas teba, titon rogor gan mitarda. Rasa pe huridan, rasa pe hurze mi vida, da, aras pas tan mi marteba și rasa pe hurtan mi vida, an, congregat sa sau lucrui, cum asta mi vida. Lali, zalien didi matloba, mem goni absolut urat cu ela, ma cu zaget holit cu ani interviu, da cu ela tema șehe, didi matloba romigavi, ce întâlnește, da, uțile, da, cu adrosat, mogit, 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 mogit
მეფთ უკაცრავად. როდესაც განათლებაზე პირდაპირ ეთერში. კი, ჩვენ აბსოლუტურად გასაგები იყო თქვენი მოსაზრება. უმესი მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბაკურს მინდა ვკითხო, ანუ ვის ეთახმება აქ გამ, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის განსხვავებული მოსაზრებები აქვს ხოლმე. და აი რა არის დღეს სკოლის მთავარი პრობლემა სისტემურად რო შევხედოთ, იმიტომ რომ რასაკვირველია არსებობენ გამორჩეული ინტელექტის ბავშვები და ნიჭიერების ბავშვები, რომლებიც სწრაფად ითვისებენ სკოლისგან და მასწავლებლებისგან დამოუკიდებლად შეუძლიათ რომ იმუშაონ საკუთარ თავზე და განვითარდნენ, მაგრამ ბავშვების აბსოლუტური უმრავლესობა არის დამოკიდებული სკოლაში შექმნილ სიტუაციაზე, მასწავლებლებზე, სახელმძღვანელოებზე, გეგმაზე, რომელიც ასე თქვა უნდა შეასრულოს სკოლამ. აი ასე სისტემურად თუ შევხედავთ, რა არის დღეს მთავარი პრობლემა, რისი გამოსწორება შეიძლება და სკოლებში, საჯარო სკოლებს გულისხმობთ ალბათ? ხო, იმიტომ რომ სრულიად სხვადასხვა ორი სხვადასხვა რაღაცა არის, კერძო სკოლა სხვარია, საჯარო სკოლა სხვა რაღაცა. მოდი, ესეც განსხვავებაც გითხარი, აი ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რა განასხვავებს? ბუნებრივია, კერძო სკოლას აქვს, კერძო სკოლაში ყველას დაწყებული მფლობელი დირექტორი და დამთავრებული მასწავლებლით მეტი მოტივაცია აქვს, რომ იყოს ეფექტური. კი ბატონო, ასეთი მოტივაცია, ასეთი მოტივაცია არ აქვს საჯარო სკოლაში, არავის. ბუნებრივია, ამას თუ დავუმატებთ იმას, რაზეც აი ბატონი შალვა საუბრობდა, რასაც სრულიად ვეთანხმები, რომ რეალურად მასწავლებლების მთელი კორპუსის ალბათ 10-15%-ია კვალიფიციური დაახლოებით, ხო? ეს ნიშნავს, რომ და ეს ყველაფერი კიდევ გამომდინარეობს იქიდან, რომ ზოგადად ქვეყანაში მუშახელის კვალიფიკაციის ინდექსი ჩვენ ვართ სადღაც 125 ადგილზე მსოფლიოში, რაც არის კატასტროფა. და საიდანაც გამომდინარეობს ეს ყველა ის შედეგი, რაზეც ვლაპარაკობთ, ეგ არის მთავარი პრობლემა. ანუ მასწავლებლების კვალიფიკაციის პრობლემა სინამდვილეში ქვეყანაში. ავტონომიაზე, სხვათაშორის, რატომღაც ახლა ჩაიკარგა დღევანდელი განცხადება განათლების სამინისტროსი, რომელშიც სამინისტრომ განაცხადა, რომ მათი პრიორიტეტი გახდება სკოლების ავტონომიურობის ზრდა. რაც კარგია, ძალიან კარგი განცხადება, ეგეთი განცხადება кайხანი არ გაკეთებულა. განცხადება კარგი. შეიძლება, საერთოდ განცხადების დონეზეც არ გაკეთებულა. 2009 წლის მერე, არა, ავტონომიურობის ზრდა? არა, როცა არ ყო, მე არ ვიცი, შეიძლება მე ვერ ვიხსენებ, მაგრამ ხო, ეს არის სპის ხმა ბაკურ, ხო, ადამ აი საჯარო სკოლებში, ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის მასწავლებლების ხარისხი, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის მოტივაცია, ანუ გადაწყვეტილებებს მიღები პირები უნდა იყვნენ მოტივირებულები, რომ ეს გაუმჯობესდეს. ამ წუთას ამის მოტივაცია არავის არ აქვს. ხარისხის გაუმჯობესების მოტივაცია არ აქვს არავის. და სახელმწიფოს არ აქვს. აი ზევიდან ქვევით ბოლომდე, აი მთელ ამ სისტემაში არავის არ აქვს და ბუნებრივია შედეგიც ვერ იქნება. ჯერ უნდა არსებობდეს რაღაც მოტივატორი და მერე შეიძლება შეიქმნას სპეციალური პროგრამა, როგორ შეიძლება შევცვალოთ ყველაფერი და ასე შემდეგ. ის სხვანაირად არაფერი არ მოხდება. ან ჯერ პოლიტიკური ნებაა საჭირო. რა თქმა უნდა, არა, მარტო დეპოლიტიზება არა, პოლიტიკური ნება რომ გაუმჯობესდეს. ახლა მაგალითად პიზას შედეგების გაუმჯობესებას არ ჭირდება არანაირი დეპოლიტიზაცია. არა, დეპოლიტიზაცია არა. პიზას შედეგების გაუმჯობესება დეპოლიტიზაციის გარეშეც კი შესაძლებელია. არა, როცა შენი ამურჩევა, არა კვალიფიციური მასწავლებელი. ეგ უკვე სხვა საკითხია. და ეს არის პოლიტიკური, კი, დეპოლიტიზაციის გარეშე. ეს არის მოტივაცია, მისაგროვება და არა მოსწავლეების საკითხი. თუ შეიძლება შალვა, ხო. მაგასაც ბატონი ბაკურ უბრალოდ ვეთანხმები, მოტივირება სჭირდება, რომ დეპოლიტიზაცია მოხდეს. მოტივაცია დირექტორს სხვა. ანუ მთავარი მიზანი, პრიორიტეტი არის განათლება და არა სხვა არჩევნებისთვის. თუმცა აქ საუბარი უნდა იყოს იმაზე, რასაც ბატონი ბაკურ პოლიტიკური პასუხისმგებლობა კიდე მეორე საკითხი. აქ შეიძლება რატო ამბობ, რომ ცენტრალიზებულად თუ დგებით ყველა სფერს და ყველა ტიპის მიდგომას, ყოველთვის ამბობ ხოლმე, ჩვენ გვაქვს სკოლები და სკოლების 70%, სადაც შესაძლებელია პოლიტიკური
პასუხისმგებლობა კონკრეტული პარტიის თუ სახელმწიფო ჯგუფის იყოს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ მცირე კონტინგენტი ან მაღალმთიან და ასე შემდგომ სკოლებს არ აქვს საკუთარი რესურსი, რომ თვითმართველობის თვითონ სამეურვეო საბჭო შეიქმნას, ამის რესურსი არ არსებობს, ადამიანური რესურსის თვალსაზრისით და სოფლიოში მაგალითად სპეციალური მართველი რო არის ეკონომიკური პარამეტრი. Scolepsi ușurbe specialuri martvelebs, სახელმწიფო და იღებს პასუხისმგებლობას და სპეციალური დავალება აქვს ამ მართველს, რომ აი ამ კონკრეტულ ყველაზე პრობლემურ სკოლაში შედეგები გაუმჯობესდება სამი წლის განმავლობაში. Ანუ სკოლების ნაწილში ჩვენ შეგვიძლია ძალიან ფართო ავტონომიურობა, თავისუფლება, სრული თავისუფლება მიუღანიჭოთ, მაგრამ სკოლების ნაწილია, რომელსაც ჭირდება მეტი მხარდაჭერა და სახელმწიფოს მიერ მეტი ჩარევა. შესაბამისად, ამ მოყვარული ვარ ამ თემაში, საერთოდ არანაირი შეხება არ ამ განათლების სისტემასთან, მაგრამ რაც ჩემთვის ცხადი გახდა და ალბათ ჩვენი მაყურებლისთვისაც, არის მთავარი მასწავლებლის კვალიფიკაცია. აქ არის თავი. ეს არის მთავარი, ხო? კი ბატონო. მარტივად შეიძლება ეს განმარტოთ. ძალიან მარტივად. ძალიან მარტივად განმარტავთ. ეხლა არის ამ ყველაფერს, ხო? როდესაც ვამბობთ, რომ მთავარი პრობლემა არის, რომ ადამიანები ხელისუფლებაში ყოფი ადამიანები განათლების სისტემას იყენებენ თავიანთი პოლიტიკაში ყოფნის დროის გასახანგრძლივებლად და ეს არის მათი ამოცანა განათლებაში და არა ის, რომ ხარისხიანი განათლება იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი ყველასთვის. ეს ყველაფერში ვლინდება, მათ შორის ვლინდება მასწავლებლების კვალიფიკაციაში, დირექტორების დანიშნვის სისტემაში და სწავლის ხარე ასე შემდეგ დაში, რაც არის საკვანძო. იმიტომ რომ მაგალითად, აი მარტივი მაგალითები შეგვიძლია მოვიყვანოთ. მაგალითად, როდესაც თქვენს რომ მაგალითად ადამიანი, რომელიც თავის კომპეტენციას მინიმალურ ზღვარს, რასა ინგლისურს რო ასწავლის და ინგლისური რო არ იცის, ესეთ ადამიანს სკოლიდან გაუშვებ, რო თქვეს, მერე მოვიდა არჩევნები და რო ხელისუფლებაში რო დარჩენილიყვნენ, უთხრეს, რომ არა, შენ შემოგევლე, იყავი შენ აქ ამ სკოლაში და ბავშვები არა უშავს, თუ ინგლისურს ვერ ისწავლიან და მომავალი არ ექნებათ და ღარიბები იქნებიან მთელი თავის ცხოვრება, ეგ არა უშავს და კი ბატონო. როდესაც დირექტორების დანიშნვა მოუწიათ და კრებსები ვნახეთ, ხო გამოქვეყნებული, კაცო, ეხლა ხო არ ვიგონებ ჩვენ ჯები ხო არ ვართ ახლა აქ არა? რო არის, კარგი, ეგი არა, ოცნების მომხრეც რო ხარ, აქტიური თუ არა ხარ, საარჩევნო ხმების მოგროვ აქ აგდებენ სამსახურიდან და ასე შემდეგ და ანუ აქ არის ეხლა ჩვენ რაც სოფისტიკურ რაღაცა წიაღსვლებში რო არ წავიდეთ, მარტივი საკითხი ადამიანების ამოცანა ეს არ არის, რომ ჩვენმა შვილებმა ხარისხიანი განათლება მიიღონ და იმ უბედურებას თავი დააღწიონ, იმ გაჭირვებას და ასე შემდეგ და ერთადერთი გზა არის და მათი ამოცანა არის რომ თვითონ იყვნენ ხელისუფლებაში და მათმა შვილებმა ის დანაკლისი, რომელსაც სკოლა ვერ აძლევს, სკოლა ხუნა ათანაბრებდეს ადამიანებს, რომ ყველას ერთნაირ სასტარტო პირო ის თავის შვილს იმ დანაკლის თავისი ფულით შეუსებს, იმიტომ რომ ხელისუფლებაშია და მეტი წვრთნა აქვს რესურსებზე და ჩვენ შვილებს ამას ვერ გაუუკეთებთ და ანუ ამ მდგომარეობაში გვამყოფებენ და ეხა ეს რო იყოს ესეთი ძლიერი ახო რასაც იძახის და ესეთი საზოგადოება რო ვიყოთ, რომ ყველას ბევრი ფული ქონდეს, განვითარებული ვიყოთ და განათლება ჩვენთვის პრიორიტეტი იყოს, კი ბატონო, მაშინ ნაკლები ჩარევა სახელმწიფოსგან კარგი იქნებოდა, მაგრამ დღეს ეხა რო ფული მივცეთ ამ ხალხს, მერსედესებს იყიდიან და დააყენებენ, როგორც იყიდეს, ხო ეხა ეგეთი ფაქტები ხო გვაქვს და განათლება და ისევ იგივე პიზას კვლევები და აგი შალვამ გარგათიძის არ არის მარტო პიზას კვლევა, პილსი არის, ეროვნული შეფასებები გვაქვს, კატასტროფული მაჩვენებლები გვაქვს და ამ ადამიანებს და ეს მაჩვენებლები მათ შორის იმაზე არის დამოკიდებული, რომ რა ღირებულებები აქვს მშობელს განათლებასთან დაკავშირებით. დაღილებულებები არა აქვს, განათლება უმრავლესობა მშობლისთვის პრიორიტეტი განათლება არ არის, იმიტომ რომ უყურებს ტელევიზორში გაუნათლებელ ხალხს, რომლებსაც ბევრი ფული იშოვეს, კაცო, და რომლებიც თანამდებობებზე არიან და პოლიტიკური თანამდებობები აქვს, ეს ვერ გაიგეს, რომ მომავალში ამ ტექნოლოგიურის განვითარებაში და იმ სიღარიბეზე რო ლაპარაკობთ, გერმანელები ამბობენ, რომ ჩვენ არა ვართო იმდენად დიდრებიო, რომ ცოტა ფული დავხარჯოთ განათლებაშიო, რაც უფრო გაჭირვებული ხარ, მით მეტი ფული უნდა ხარჯო განათლებაში, რომ აქედან გამოხვიდე. კი ბატონო, მაშინ ეს ელემენტარული არის. როდესაც მშობელი ვარ, რას ითხოვ სახელმწიფოს? განანუ თუ ქვემოდან არ წამოვიდა მოთხოვნა, პროტესტი, არ წამოვიდა რაღაცა წინააღმდეგობა და ზეწოლა ხელისუფლებაზე, ხო? ერთ-ერთი ხელისუფლება არ შეიწუხებს თავს. თუ შეიძლება, მე ვიტყვი ძალიან მოკლედ. შეიძლება პირველ პერიოდში იდეალისტმა ხელისუფლებამ შეიწუხოს თავი და გააკეთოს როგორც ვარდების რევოლუციის პირველ წლებში მოხდა. მაგრამ შემდეგ ყველა შედის ამ რაღაცა პოლიტიკურ ციკლში და თვითგადარჩენის ინსტინქტით მუშაობს. მან არის ერთი მომენტი და მშობლები დაგვავიწყდა, ჩვენ ბევრი ვისაუბრ
ვსაუბრეთ ყველა სხვაზე და დაკვეთა რა არის. Ანუ ჩვენი როგორც საზოგადოების და როგორც მშობლების დაკვეთა. Პირველად ხდება რომ საერთო ეროვნულ პრობლემებში ამოვიდა განათლების ხარისხი. Meșvide adgilze. Bolo, plevarat, nahet, sigaribe, pasebi, umușeuroba, ubedureba, erovnuli. Da, adres, aertot, pulsi are sinjebo, da, ganetle bisharis. Imitom rom, ganetle baze, pretenzia, cu sa zogadueba, romelic, tavadat, ganetle buliada, șobel, romelic, aris ganetle buliada. Es aris a priori ase. Da, quela ima activobași, democratiulobași, tavi suplebași, mothovne, psake, nepsoredis, visat, apsu, maglis, ganetle bada, es aerti, culevit, tasturdeba. Кей, батоно. Масштаблеблебис нацилзе рац миндода ауцилеблат метква. Масштаблеблеби. Масштаблеблебис нацилзе ха нати ак арис да ძალიან სწორად თქვა რომ ძალიან ხშირად მასშტაბლებები და ჩვენ ჩართვაში ყავდა საინტერესო რესპონდენტი მასშტაბლებები არიან მუდმივი ექსპერიმენტების მსხვერპლი ამ ქვეყანაში მასშტაბლებელი ღირებული და დაფასებული და ეს კი არა არის მსხვერპლი ექსპერიმენტის ეხა რომ ვითხოვთ რომ ჩვენი მასშტაბლებები მოწოდების სიმაღლეზე მუდამ ღიმილიანები უნდა იყვნენ ჩვენ გვავიწყდება რომ საქართველოს 20 მთავარი ეკონომიკური სფეროდან განათლება მათ შორის ჩვენი საქსტატის მონაცემით არის ყველაზე დაბალანაზღაურებადი სფერო და მასწავლებელი არის ყველაზე დაბალანაზღაურებადი პროფესია. შესაბამისად თევზჭერას ა ვერ უსწრებს. კი, არა, მართლა და ჩამოვჭით ბოლო კვარტალში ჩამორჩა მათ შორის თევზჭერას. ეხა ამ ხალხს, რომელსაც სახელმწიფო ხანავალებს რომ კომპეტენცია დაადასტურა, მართლა მართლაა სტატისტიკა ოფიციალური ჩვენი ქვეყნის. ხანავალებს რო გამოცდა ჩააბარე და კომპეტენცია დაადასტურე, თუ ვერ დაადასტურებ, ვაიშენი ბრალი და გაგიშვებ სკოლიდან დაემუქრებიან, თუ დარჩენა გინდა ხმები მოიტანე, ხელფას არ გადაგიხდი, პრაქტიკულად მინიმალური ანაზღაურება და ყოველთვის ღირსება შემახული უნდა. რაც თავარია საზოგადოებისთვის, მასწავლებელი არის თითქოს დაბალი ღობე და პიზას კვლევაზე ეს ქოთქოთი და ვიშვიში რო ატყდა საზოგადოებაში ორდღიანი, როგორც გჩვევია ხოლმე, პირველი ვისაც დაეტაკნენ იყო რომ მასშტაბლებლების ბრალია. მე ვეკითხები საზოგადოებას გულწრფელად და აგერ რამდენი ექსპერტი გვიზის. Ყავთ ჩამნაცვლებლები ამ მასშტაბლებლის ამ ქვეყანაში, ვინმეს უნდა მასშტაბლებლობა? ახალგაზრდებს ვკითხოთ, აბა უნდა ყველაზე დაჩაჩანაკებული, ყველაზე დაბალანაზღაურებადი სფეროს წარმომადგენლობა და მასშტაბლობა სკოლებში, სადაც თან გათიშეს მასშტაბლებლები ერთმანეთს გადაამტერეს, სქემა იყო თუ დანარჩენი კრედიტომანია თუ ბიუროკრატია, გათიშე და იბატონე, გამოიყენეს გადასარევად ეს ანტიკური სიბრძნე და ამასობაში ჩვენ ვიჭყრიტებით და რეზოს ვეთანხმები ამ ნაწილში, ვისაც ფინანსური და სოციოეკონომიკური მდგომარეობა ხელს არ უწყობს, განწირულია მუდმივი სიღარიბისთვის, მუდმივი გაუნათლებლობისთვის და ამიტომაც იწლება ეს ქვეყანა და გარბიანი. ველოდება კვარაცხელია ჩავრთოთ ბათუმიდან, ასევე მოკლე თამთა მოგესალმებით, ქალბატონ თამთა დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გისმენთ ყურადღებით, აი ჩვენ ალბათ უსმენთ ჩვენს გადაცემას. ვის ეთა, ანუ ვინმესთან თუ ხომ არ გაქვთ პრინციპული ვინმეს მოსაზრებასთან, პრინციპული შეუთანხმებლობა და თქვენ რას ფიქრობთ? Sistemuri problema რა არის, ბევრ ამაზე ვილაპარაკეთ, მაგრამ თქვენი აზრია საინტერესო, რა არის სისტემური პრობლემა, როცა განათლების ხარისხზე ვლაპარაკობთ სკოლებში. Მოგესალმებით, ეკა, მივესალმებით თქვენს სტუმრებს და მინდა გითხრათ, რომ თქვენს ეთერში ახლა უფრო მეტად პოლიტიკური განცხადებებია. მე მჭირდება ვისაუბრო ჩემს მოსწავლეებზე. ეს საქმე უფრო კარგად ვიცი, ვიდრე მართალი გითხრათ, ესეთი გლობალურ ჭრილში ვერ განვიხილავ ამ საკითხებს. რა მინდა გითხრათ მოსწავლეებზე? ნახეთ, სოციალური პრობლემები ახსენეთ, ახსენეთ ბევრი სხვა პრობლემაც, რომელიც იწვევს სწორედ ამ ტექსტის გააზრების პრობლემებს, მათემატიკის პრობლემებს, მაგრამ მე წინ მინდა წამოწიო სწორედ სოციალური პრობლემები ჩვენი მოსწავლეებისა. ვერც ერთი მასწავლებელი, რაც უნდა ნიჭიერი და კარგი იყოს, ვერც ერთი ინფრასტრუქტურულად გამართული სკოლა ვერ უზრუნველყოფს მოსწავლის კარგ მიღწევებს, თუ კი მას დაკმაყოფილებული არ აქვს პირველადი ხოვნილებები, როგორც მასლოუს პირამიდაზე არსებობს, აი ეს პირველი დონე. ანუ როგორები არიან ჩვენი მოსწავლეები?
ძილის დეფიციტით მინდა გითხრათ, ეს არის სულ სხვა თაობა. ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან ხშირად ჩვენი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, როცა ჩვენ ვიყავით სკოლებში და ვსწავლობდით ჩვენი მოზრდილი შვილების მაგალითზე, მაგრამ ეს თაობა აბსოლუტურად სხვა თაობა. ეს არის TikTok-ის თაობა, ეს არის გაჯეტების თაობა. ესენი მოდიან ღამენათებები, ძილის დეფიციტით, მშიბრები. სკოლაში ჩვენ ვერ თავაზობთ ისეთ სიტუაციას, კარგ კვებას ვთქვათ და ასე შემდეგ. და ასეთ მოსწავლეს ვერ ვასწავლებთ ჩვენ ისე, როგორც არის საჯარო. მე გულისხმობ საჯარო სკოლებს და საჯარო სკოლის პრობლემებს. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ არის კიდევ ბევრი სხვა პრობლემა, მაგალითად ინფრასტრუქტურული პრობლემა. ერთი რამ მაინტერესებს აქვე დავაზუსტოთ. აი, ძალიან ბევრი საუბრობს ამ თაობის ბავშვებზე, რომ მათ აქვთ ყურადღების კონცენტრაციის პრობლემა, რომ აი რაღაცა წიანადების დასრულებასაც კი ვერ ელოდებიან, ანუ იმით ზუსტად აი ამ გაჯეტების გამოც, როცა ძალიან სწრაფად მიდის და ძალიან მოკლე ინფორმაცია მიდის მათ ტვინებამდე მუდმივად. კი, მაგრამ ესეც არის ხა პრობლემა, რეზო. გასაგებია, ესეც არის პრობლემა. ყველაფერი პრობლემა ის, რომ ბავშვებს გული მისდით შიმშილით, ეს არ გამორიცხავს ამ პრობლემას მოსწავლეთა უდიდეს ნაწილში, რომ კონცენტრაციის უნარი ამ სოციალური ქსელების გამო აქვს დაკარგული და ამ პრობლემას ეჯახებიან მასწავლებლები. ამ რეზო ჩაგვერთოთ ცუდად, მაგრამ მოკლე მეხსიერება, ამ პრობლემას ვერ გავექცევით. ვინც მოქმედი მასწავლებელია, ის ამას აღნიშნავს. დღეს შეიძლება ყურადღებით გისმენდეს, ერთვება გაკვეთილზეც, მაგრამ ხვალეს უკვე აღარ ახსოვს. არის ამ თაობას აქვს ეს პრობლემა. ნახეთ რა არის, წიგნი მხოლოდ დაფა და ცარცი ამ თაობას არ აკმაყოფილებს. შესაბამისად, ქალბატონ ნათიას ბევრ ამაში ვეთანხმები, მაგრამ ამაში ვერ დავეთანხმები. რაც უნდა კარგი მასწავლებელი იყოს დაფასთან, ცარცით ხელში, იმან შეიძლება სხვა მასწავლებელზე უკეთესად ასწავლოს ისაგანი. არ გამოვრიცხავ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი ახლანდელი მოსწავლეებისთვის, ახლანდელი თაობისთვის. გარდა ამისა, ძირფასო კოლეგებო, კიდევ არის ასეთი პრობლემა. მე 32 წელია მასწავლებელი ვარ და როგორი მასწავლებელი ვარ, იცის ვინმე? ვინმე შემოვიდა, შეამოწმა, დაესწრო ჩემს გაკეთებულს, რას ვასწავლი? მარტო სახელმძღვანელოებში კი არ არის პრობლემა. ანუ რეალურად მასწავლებელი რას აკეთებს? რითი განიზომება ჩემი კარგი მასწავლებლობა? ანუ ეროვნული შეფასება აუცილებლად უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს მეოთხე კლასის ბოლოს, მეექვსე კლასის ბოლოს, მეცხრე კლასის ბოლოს. უნდა სადამსჯელო ღონისძიება კი არ უნდა იყოს. შემოვიდნენ უნდა ჩემს გაკვეთილზე, დააკვირდნენ უნდა, მომცენ რეკომენდაციები სიტყვაზე ვამბობ, მომცენ დრო ამის აღმოსაფხვრელად. და მართალია, რომ მას კარგი მასწავლებელი ფასდება მოსწავლეთა შედეგების, მაგრამ შედეგებით, მაგრამ მოსწავლეთა რა შედეგები გვაქვს? გარდა პისესი, გარდა პირლსისა, რაიმე ისეთი მონაცემები გვაქვს ეროვნულ გამოცდებზე ჩვენი მოსწავლეების შედეგები? ეგ ხო შესაძლებელია სკოლის მასწავლებლის შედეგი არ იყოს და იყოს რეპეტიტორის, იყოს მშობლის, სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს ამას. ნახეთ, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ სკოლა, ოჯახი და საზოგადოება ერთად იყვნენ. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ამ ბავშვებს რეალურად ყავდეთ გვერდით მშობლები, რომ ლებიც იზრუნებენ მათი პირველადი საჭიროებების დაკმაყოფილებაზე. ჩემი მოსწავლეების უმეტესობას გვერდით მშობელი არ ახავს, ბევრი სხვადასხვა ფსიქოლოგიური, ანუ სოციალური პრობლემის გამო. აქედან გამომდინარე, ამ ბავშვებს აქვთ ფსიქოლოგიური პრობლემები. სხვადასხვა სიტუაცია არის მეგა პოლიში, ჩვეულებრივ პატარა ქალაქში, დაბის ტიპის დასახლებაში, სოფლის მაღალმთიან რაიონებში. აბსოლუტურად განსხვავებული პირობებია და ბევრი სხვადასხვა სოციალური პრობლემის გათვალისწინება უწევს მასწავლებელს, რომ რაღაც შედეგზე გავიდეს. მაგრამ პრობლემა, როგორც ხედავთ, კომპლექსურია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თამთა სამწუხაროდ რეკლამაზე უნდა გავიდეთ. უღმესი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ მონახაზი ყოველ შემთხვევაში მთავარი პრობლემების ჩამოაყალიბეთ. ძალიან საინტერესო იყო თქვენი ხედვის მოსმენა და უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ რამდენიმე ძალიან მოკლედ, მართლა ძალიან მოკლე რეკლამაზე გავალთ და შემდეგ დავბრუნდებით და ისევ შეგვეძლებათ 15 წუთის განმავლობაში ვისაუბროთ განათლების რეფორმაზე.